უკვერთი კვირა კახეთში საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობა გაძვირდა. სოფლებიდან მუნიციპალურ ცენტრის თელავის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსებით მგზავრობა ერთი ლარით გაიზარდა. ტრანსპორტზე ტარიფის მატებას მძღოლები საწვავის გაზრდილ ფასს უკავშირებენ და ამბობენ, რომ სხვაგვარად მუშაობა უნდა შეწყვიტონ. ფასის მატებას აპროტესტებენ ადგილობრივებიც და აცხადებენ, რომ ფასის ზრდის შესაჩერებლად აუცილებელია რეგულაციები დაწესდეს. კახეთის ადმინისტრაციული ცენტრიდან სხვადასხვა მუნიციპალიტეტის მიმართულებით მგზავრობის საფასური სხვადასხვაა. რაც შეეხება საქალაქო ტრანსპორტს, თელავის საკრებულოში ამ დრომდე მსჯელობა მიმდინარეობს როდიდან და რა პირობებით უნდა გახდეს მუნიციპალური ტრანსპორტის სარგებლობა ფასიანი. Ავიცი შვილო, ჩვენ ვიგვიგვინ გვეთხის მიზეზებს ვიგვეთხის. რა დაგაძვირდა, აბა ავიცი. ადრე როცა საწვავი ძალიან იყო, ადრე 50-ად წიხდით, 50-ად 20-ად, აბა რა გიქნა. ესე წავიდა საწვავის გუმარება, მაგრამ არა სულ. საწვავი გვიძება ძვირი. 3-4 საწვავში. დაბა დაძვირდება რა მოხდება. რა უნდა ხარ დაბა გავაჩერებს რომ თავიჩი. საწვავიც ფასით იმიტომ ატულობს თუ როგორმე ხარჯები დაფარონ. არ არის, არაფრის საშუალება არ არის სხვა. აი გამოდივარ რეისი ახალსოფლიდან ვიწყებ თიზიდან და 12 ლარი ჩამოდივარ. როცა 40 ლარი საწვავი უნდა, სულ ცოტა. გასავალი ჭარბო სამახსოვრებაში. ესე იგი, გასავალი ჭარბო შემოსავალი არ, მანქანა წვდება, ბოლოს დავდგები და ყველა გავჩერდებით. აბა სხვა რა ვარიანტია. ჩვენ გაძვირება არ გვაწყობს. ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ, როგორც სხვა. მაგრამ მეტი გზარა გვაქვს. საწვავში 45 ლარი მინდა. ყოველ დღე იქო ატეკაში რეისში გადასახადი, აქ ავტოსადგურში გადასახადი, ყვარეში გადასახადი. ესე იგი 60 ლარი გვაქვს ხარჯი, 60 ლარი აეკ ამ და ვიდივარ ეგეთია ჩამელი 14 ლარი ეხლა არავინ არ ამხავ. არაღის ღარა, მუშაობა აღარ არის. ფაქტიურად ჯობია გაჩერება. საწვავი არის ძალიან გაძვირებული და მგზავრები არ არიან და ფიზიკურად ვეღარ უძლებთ. რამდენჯერღა ჩაასხავ იმ საწვავს, სახლიდან რას გამოიტან, რაც არა გაქვს. რატო შეიქნა ვის აქვს, ჩვენი ჯავრი არავის არა აქვს. მამა სხვა რას უნდა დააბრალო. რო ამოვედი მარშუტკაში შოქში ჩავარდი. წინ რო 2 ლარს ვიხდიდი და ლარნახევარს 3 ლარი მივეცი ენისლიდან თელავამდე. ძალიან გაძვირებულია პროდუქტი ხო? ცეცხლის კიდება რო შეხვიდე მაღაზიაში 100 ლარით პატარა პარკით ვერაფერს ვერ გამოიტან. ესო კიდე მარილი ხო ესეთი პრობლემები გახდა ყველაფერი. ფქვილი ისე გაძვირდა. შვილო გენაცვალე 30 და 25 ლარს ვაძლევდით 85 და 95 ლარია ერთი მეშოკი ფქვილი. უკლავდებით ვაი იმ გამკლავებას. მეორამეზე უარს ვიძახით და მე ეგ აღარა ხო. მარტო იმ მაგასაც ცილოს რომ შეიძლება არ მოკლეს ადამიანი ეგ არის. სიცოცხლის საშუალებას არ გვაძლევთ. გზავრობაც გაძვირებული, ყველაფერი აბსოლუტურად არ არის გაძვირებული. აი გახედეთ, მიმოიხედეთ ერთი ადამიანი არ დადეს. გაღიმებული სახით. ყველა არის თავჩაკინდრული და გაუბედურებულია ყველა 99% საქართველოს მოსახლეობის.